ეს არის უმძიმესი სიტუაცია და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემულო საზოგადოებამ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს კაცი არის პასუხისგებაში მისაცემი, არ კმარა ეს რაღაც ეს სიგიჟეები იმასთან და სამარცხვინო მდგომარეობა, რომ თითქოს ესე იგი რაღაცა ეს ხანდაზმული თაღლითები, რა ხანდაზმული თაღლითები ხალხო? Რა ხანდაზმული ხალხი თაღლითები, კონკრეტული დამნაშე დანაშაულებები აქვს ჩადენილი და უბედურებები აქვს ჩადენილი და ღერი ცეკვავს და ესე იგი ქართველი ხალხის ნერვებზე თამაშობს და უბრალოდ იცით რაში ესაქმე? Თუ ქართველი ხალხი ამას ვერ დაინახავს და თუ ქართველი ხალხი ამას ვერ გაისიგძეგანებს, აი მართლა არ მინდა ეხლა ის თქვა, მაგრამ მაშინ ჩვენ მართლა ყველაფრის ღირსები მყოფილვართ, რომ მამუკა ხაზარაძე საერთოდ როგორ უნდა ბედავდეს ნორმალურ ქვეყანაში ესეთი დემორალიზებული და ესეთი გაფუჭებული კაცი პოლიტიკაში ფეხის ჩამოდგას? ელისო კილაძეს აფინანსებდა წაღმა უგუღმა ფულებს ატენიდა, კაცო ეს გარეწარი და ესე იგი ალანძღინებდა მთელ საქართველოს. თუ ვინმე იყო ნორმალური და წესიერი ამ გათახსირებულ ხალხს, ესე იგი არ უნდა დაუტოვებია გაულანძღავი და ეს ესაძლევდა თურმე ფულებს და იყვნენ ესე იგი გადა კვანწული და გადაფწკვილები ერთმანეთში რა, ეს გარეწარი ეგა და საერთოდ ეს საერთოდ და მე არ ვიცი ეხლა ეს ზვიად კორძაძე ყავს მაგას ადვოკატი და ის კაცი კაცო ნორმალურ კაცს გავს და რაღაცნაირად გააკეთე ჩემო ზვიად არჩევანი და დაანებე მაგ LGBT იმას პარტიას თავი რა, დაანებე ამ LGBT გათახსირებულ პარტიას თავი და გააკეთე შედი არჩევანი რა, რა უბედურებაა ეს, ვის გვერდით გახარ ბოლოს? ზვიად კორძაძე არის მაგის ადვოკატი, დაძდებს სულ და არის ერთი ამბავი და ვიხახაია ვახახაია და ეს ირცხვილია ელემენტარულად. ეხლა მაშინ დაუდეკ იმას ადვოკატად, რა ქვია ის რო არის, რა ქვია კესარია და იარეთ ერთად რა, ირცხვილია ელემენტარულად რა. ეხლა ესეთ ამორალურ ადამიანს, რომელსაც ესე იგი ამდენი უბედურება გაკეთებული და ქართველი ხალხი ესე იგი აი მონობაში ჩააგდო ამან და მისთანებმა რამდენიმე კაცია სულ და ეს ერთ-ერთი მთავარია, ეს საერთოდ როგორ ბედავს ხმის ამოღებას და ელემენტარულად მე მინდა რომ ყველა ღირსეულ ადამიანს მიუმართო და მე ესეთად მიმაჩნია და ნორმალურ ადამიანად მიმაჩნია ზვიად კორძაძე, რომ რაღაცნაირად გააკეთოს თავისი არჩევანი. აქამდე ვერ მიხვდა, არც აქამდე ეხლა ვერ მიხვდება. აი ეს არის ჩემი საკითხი. ეხლა ერთი რამე არის რა, ჩვენ ერთი რამე უნდა ვერ მიხვდება თავისთავად დააბრალოს. ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ბოლო-ბოლო რა, ამ ამერიკის აგენტურას შევაჭმევინოთ ეს ქვეყანა, აი ამ ამორალურ ხალხს, თუ ბოლო-ბოლო ქვეყანა უნდა რაღაცა წავიდეს აღმავლობის გზაზე. ვიღაცას რო ფეხი გა, რა ვიცი მე, რუსთავი ორთან ბიჭები დაიჭირეთ, 5 ივლისს ბიჭები დაიჭირეთ. ეხა 5 ივლისს ბიჭებმა რო იქ სარწმუნება დაიცვეს, ისინი ციხეში უნდა იჯდნენ და მამუკა ხაზარაძეს მხოლოდ ხანდაზმული თაღლითის სტატუსი ჰქონდეს და მილიონები შეჭმის გამო გარეთ უნდა იპარპაშოს. სირცხვილია ხალხო, ეს ყველაფერი სირცხვილია. მე რატო ელოდებით არჩევნებზე რო ხმებს მოქცევს ვიღაცა რა? ეხა მამუკა ხაზარაძე არ უნდა იჯდეს ციხეში, გუგულავა არ უნდა იჯდეს ციხეში. ეხა ვიღაცა იტყვის გუგულავა ხო იყო? ვიყო რა ეგრეთ ჩა. მოიპაა კაცმა მილიონები და რაღაცა ერთი წელი. ესე იგი ამ ხელა ფული შეჭამეს ხალხმა, 1-2 წელი ჩაჯდეს ციხეში და გამოვიდნენ. 50 მილიონი. ეხა ვიღაცა იტყვის, მეც მოვაპარინეთ ამდენი იმისი არის ხო? მიტინგზე რო გამოვიდა. შალვანა თელაშვილის მიტინგზე გამოვიდა კაცი და სადარი ფული თორე მეც გავიყიდებოდიო. სადარი ფული თორე მეც გავიყიდებოდიო რო თქვა. კი, იყო ეგ. ხო და ესე თუ მილიონები აპარინეთ ამ ხალხს და 2 წელი ყველა მოიპარავს ეგრე მილიონი. ციხებიდან თან მე გამოდიო გასუქებულები, კაცო. ხო. ის რო გამოვიდა ბაჩუახალაია, კანში აღარ ეტეოდა, ისე იყო გასუქებული. სააკაშვილის ციხეში უბედურება, გაუპატიურება, კლავდნენ ცემაში. წყალს არ აწვდიდნენ და იყვნენ ესე ტუბერკულოზი და ორგანოებს აჭრიდნენ და ბაჩუ ახალაია გამოვიდა ბახჩიშარაი შადრევანივით გადაპორჩკნული, ესე იგი 250 კილო გამოვიდა ციხიდან, კაცო, აუბედურება. მე ეხლა მინდა ერთი საყვარელი. შეარდეს ცოტა ხანი ხაზარაძე, რაღაცა ფერხოცი არკილე აკლია და ცოტა მოსუკდება კებაიც რა. შეარდეთ 1-2 წელიწადი. ხო, რაღაცას დაანებებს თავს. ერთი